თანამედროვე დემოკრატიული ევროპული საქართველო გულისხმობს ინსტიტუტების დაბალანსებას, ინსტიტუტების მიერ ერთმანეთის გაკონტროლებასა და ქვეყნის მშენებლობის პროცესში აქტიურ მონაწილეობას. Ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა სასტუმრო Courtyard Marriott-ში საერთაშორისო გამჭვირვალობის საქართველოს მიერ ქვეყნის ეროვნული ანტიკორუფციული სისტემის შეფასებისას ანგარიშის პრეზენტაციაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. Ქვეყნის პირველი პირის განმარტებით საქართველოს თანამედროვე დემოკრატიული და ევროპულ სახელმწიფო ჩამოყალიბებისათვის ერთ-ერთი მექანიზმი არის სწორედ მსგავსი ანალიზების ყურადღებით გაცნობა. Თანამედროვე დემოკრატიული ევროპული სახელმწიფო საქართველო კი გულისხმობს იმას, რომ ხდება ინსტიტუტების დაბალანსება, ინსტიტუტების მიერ ერთმანეთის გაკონტროლება, ერთმანეთის მუშაობის ასე ვთქვათ ბალანსი და ამ თვალსაზრისით ყველა ინსტიტუტის ჩართულობა, აქტიური მონაწილეობა და რაც თავარია ეს აქტიური მონაწილეობა არა სიჩუმის რეჟიმში, არამედ ძალიან აქტიური დიალოგის და გახსნილი ღია დიალოგის დღევანდელ კონფერენციის თემას რო შევიღო ტრანსფერენსის ღიაობის გამჭვირვალობის კონტექსტში. მე კიდე ერთხელ მადლობას უხდი ამ საკითხში ჩართულ კვლევარებს Transparency International-ს კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ, რომ დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში არასამთავრობო ორგანიზაციები ჩემთვის ერთ-ერთი მთავარი მოკავშირეა და გამოვთქვათ ჩემს მადნამი მხარდაჭერას და მომავალშიც მათთან ახლო თანამშრომლობის სურვილსა და იმედს. მადლობთ.